ბოლო დროს ხშირად გვხვდება ასეთი შემთხვევები, როდესაც თანამდებობის პირები ან მათი ოჯახები სხვადასხვა გზებით ისაკუთრებენ სახელმწიფო ქონებას. Ასეთი გახმაურებული შემთხვევა არაერთი გვახსოვს ბოლო წლებში. Ეს რატო ხდება? ეს ხდება იმიტომ, რომ პრივატიზაციის სფერო საქართველოში არ არის დაცული კორუფციული რისკების მხრივ. Არ არსებობს მექანიზმები, რომლებიც დაასხვებდა ისეთ შემთხვევებს, რომ მაგალითად რომელიმე გავლენიანი ადამიანი ან თანამდებობის პირი ან მართველ პარტიასთან დაახლოებული ადამიანი დაეუფლება სახელმწიფო ქონებას კორუფციული გზით. ჩვენ შევისწავლეთ ცენტრალური ხელისუფლების მიერ უძრავი ქონების გაყიდვის პრაქტიკა და ვნახეთ ბევრი საეჭვო შემთხვევა. Საუბარია დაახლოებით 200-ზე მეტ შემთხვევაზე სახელმწიფო ქონების გაყიდვის, სადაც იყო კორუფციული ნიშნები. Აქ ლაპარაკია ისეთ შემთხვევებზე, როდესაც უძრავი ქონება გადაეცემა კომპანიას, რომელიც ახალი რეგისტრირებულია. Ასევე არის შემთხვევები, როდესაც ქონება გადაეცემა ან თანამდებობისთვის, ან მისი ოჯახის წევრს. Არის ასევე შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო ქონება გადაეცემა ისეთ კომპანიას ან ადამიანს, რომელიც ამის შემდეგ მალევე წირავს ფულს მართველ პარტიას. Მაგალითისთვის ციფრებითაც რომ ვილაპარაკოთ, 2013-20 წლებში და 13 მილიონი ლარის ღირებულების უძრავი ქონება გაიყიდა ისეთ კომპანიებზე და ადამიანებზე, რომლებმაც შემდეგ 2 მილიონი ლარი შესწირეს ქართულ ოცნებას. Სამი ძირითადი მიზეზია, რაც იწვევს კორუფციულ რისკს პრივატიზაციაში დღეს საქართველოში. Პირველი, ეს არის უკიდურესად დაბალი კონკურენციის დონე. Ჩვენ ნახეთ და ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩატარებული პრივატიზაციის აუქციონებიდან 2/3, ანუ 68% იყო კონკურენციის გარეშე. ამ აუქციონებში მხოლოდ ერთი მონაწილე იყო. ეს არის კონკურენციის ძალიან დაბალი დონე და პირდაპირ პროპორციული არის კორუფციის რისკთან. Ასევე პრობლემური არის პირდაპირ პრივატიზაციის პროცედურა, როდესაც მთავრობა პირდაპირ წესით გადასცემს უძრავ ქონებას რომელიმე ადამიანს ან კომპანიას. Არ არსებობს აქ დადგენილი კრიტერიუმები, ის მიხედვით ხელმძღვანელობს მთავრობა და ჩვენ ნახეთ, რომ ამ ბოლო 10 წელში დაახლოებით 43% ესეთი პირდაპირი კონტრაქტების გაფორმდა სიმბოლურ ფასად ერთლარად, რაც თითოეული ასეთი შემთხვევა აღძრავს გარკვეულ კორუფციულ რისკს. Მეორე, ეს არის გამჭვირვალობის დაბალი დონე. Ხშირად ჩვენ არ ვიცით მთავრობა ვის გადასცემს გარკვეულ უძრავ ქონებას პირდაპირ წესით და ასევე აუქციონების შედეგები არ არის ყოველთვის ხელმისაწვდომი. Ეს არის დიდი პრობლემა იმის გამო, რომ შემდეგ რთულდება ამ პრივატიზაციის პროცესის მონიტორინგი და დარღვევების გამოვლენა. Და მესამე პრობლემა, რაც ქმნის კორუფციულ რისკებს, არის ის ფაქტი, რომ არ არსებობს პრევენციული და კორუფციის შემაკავებელი მექანიზმები ამ სფეროში, რის გამოც სურვილის შემთხვევაში გავლენიან ადამიანებს ძალიან მარტივად შეუძლიათ თავის სასიკეთოდ გამოიყენონ პრივატიზაციის პროცესი. რატომ არის ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი? დღეს მდგომარეობით საქართველოში უძრავი ქონების უმეტესი ნაწილი სახელმწიფო საკუთრებაშია. Და ის ტემპი და ტემპითაც სახელმწიფო ყიდის ამ უძრავ ქონებას ნიშნავს იმას, რომ პრივატიზაცია გაგრძელდება კიდევ მრავალი წელი. Და ჩვენ თუ არ შევამცირეთ კორუფციული რისკები ამ სფეროში, სულ უფრო მეტი შემთხვევა გვექნება, როდესაც თანამდებობის პირები ან მართველ პარტიასთან დაახლოებული ადამიანები შეძლებენ სახელმწიფო ქონების ხელში ჩაგდებას.